14 ივნისს თბილისში კახეთის გზატკეცილზე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმდებარედ მაკრო დეველოპმენტის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პროექტის მაკრო სიტი თბილისის ოფიციალური პრეზენტაცია გაიმართა. ღონისძიების ფარგლებში სტუმრებს კომპანიის წარმომადგენლებმა პროექტის დეტალები და განვითარების პერსპექტივები გააცნეს. ღონისძიებას ჩვენი რეპორტიორი ნინი გიგიშვილი ესწრებოდა და პროექტის დეტალები ნახეთ მის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. თბილისში ნოე რამიშვილის 30 ნომერში კახეთის გზატკეცილზე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმდებარედ მაკრო დეველოპმენტის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პროექტის მაკრო სიტი თბილისის ოფიციალური პრეზენტაცია გაიმართა. ღონისძიების ფარგლებში სტუმრებს კომპანიის წარმომადგენლებმა პროექტის დეტალები და განვითარების პერსპექტივები გააცნეს. $450 მილიონ მეტი საინვესტიციო ღირებულების პროექტი საერთაშორისო კაპიტალით რეგიონის ერთ-ერთ ყველაზე სტრატეგიულ ადგილში მდებარეობს. უფრო კონკრეტულად, პროექტთან ახლოს თავმოყრილია როგორც ძირითადი სატრანსპორტო კვანძები, ისე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და კომერციული ობიექტები. ასევე სულ რამდენიმე წუთში მარტივად მისადგომია მეტროს სადგური, რომელიც უზრუნველყოფს სწრაფ კავშირს ქალაქის ნებისმიერ ნაწილთან. ახლოს მდებარეობს თბილისის საერთაშორისო აეროპორტი, რაც პროექტს დამატებით ღირებულებასა და უპირატესობას ანიჭებს. მაკრო სიტი თბილისი ეს არის ახალი ჩვენი პროექტი, რომელიც არ არის მხოლოდ საცხოვრებელი კომპლექსი. ჩვენ ვაშენებთ კონცეპტუალურ ურბანულ პროექტებს, რომელიც პირველ რიგში აერთიანებს ადამიანებს, მათ განსხვავებულ ისტორიებს, კულტურასა და ხედვებს. სწორედ ამ კონცეფციის საფუძველზე შეიქმნა პროექტი მაკრო სიტი თბილისი. როდესაც პროექტის განვითარებას ვიწყებთ, ვარჩევთ ლოკაციას, რომელიც მარტივად მისადგომია და რაც მთავარია თანხვედრაშია კონცეფციასთან, რომელიც ყველას გააერთიანებს. ვაშენებთ არა მხოლოდ შენობას ან აპარტამენტებს, არამედ ვცდილობთ ერთგვარი სამეზობლო თემი შევქმნათ. ეს არის ჩვენი მთავარი იდეა. პროექტი 100,000 კვადრატულ მეტრზე აშენდება, კომპლექსი 19 ბლოკს მოიცავს. კონსტრუქციის საერთო ფართობი კი 350,000 კვადრატული მეტრი იქნება. ყველაფრის ძირეული იდეა ისაა, რომ პროექტი ყველასათვის ხელმისაწვდომი იყოს. ეს მთავარია და სწორედ ამიტომ გვაქვს გადახდის მოქნილი პირობები. მაკრო სიტი თბილისის მენეჯმენტი აცხადებს, რომ პროექტი შთამბეჭდავია არა მხოლოდ მასშტაბებით, არამედ იმ თანამედროვე თვითკმარი კონცეფციით, რომელსაც პროექტი მომხმარებელს თავაზობს. ეს არის ქალაქი ქალაქში, სივრცე, სადაც თითოეული მობინადრე თავს დაცულად და კომფორტულად იგრძნობს. ადგილი, სადაც ყოველდღიური საჭიროებების დასაკმაყოფილებლად სახლიდან გასვლა საჭირო არ არის. 100,000 კვადრატულ მეტრზე გაშლილი პროექტის ნახევარზე მეტი გამწვანებასა და დასვენების ზონებს ეთმობა. კომპლექსში თავმოყრილია საცურაო აუზები, ჩოგბურთის კორტები, სპორტული მოედნები, ფიტნეს სივრცეები, ველო და სარბენი ბილიკები, ბავშვების გასართობი ზონები. მაკრო სიტი თბილისში წარმოდგენილი იქნება 2, 3 და 4 ოთახიანი ბინები 45 კვადრატული მეტრიდან, ხოლო ბინების კვადრატული მეტრის ფასი $1,250-დან დაიწყება. სტუმრებს თავაზობენ შიდა უპროცენტო განმედებასაც 20%-იანი პირველადი შენატანით და $900-დან თვიური გადასახადით. რაც შეეხება საოფისე ფართებს, პროექტი მოიცავს თანამედროვე სტანდარტების საოფისე ფართებს, მოქნილი დაგეგმარებით, რომლებიც მცირე და მსხვილ კომპანიებზეა გათვლილი. მაკრო სიტი თბილისში ასევე შვეიცარიული ბრენდის Movenpick Living-ის სასტუმრო განთავსდება, რაც პროექტს დამატებით საინვესტიციო ღირებულებას მატებს. ჩემი ეს შეძენა და გადაწყვეტილება არის დაფუძნებული იმაზე, რომ კომპანია არის სანდო, რომ ითვალისწინებს ძალიან ბევრ რაღაცეებს. პირველ რიგში ის, რომ არის კარგად განვითარებული ინფრასტრუქტურა, აგრეთვე აქვს კაი გამწვანებული ეზო, აქვს რამოდენიმე სივრცე, დასასვენებელი სივრცე, აქტიური დასვენების სივრცე. მე პირადად ცხოვრობ დიღომში, მწვანე ალმასში და ძალიან მომწონს ეგ პროექტი, ეგ ბინა და შესაბამისად, იმიტომაც ბევრი ვიარე და არჩევანი მაინც გავაკეთე ამ კომპანიასთან ამ პროექტზე.
ინფორმაციისთვის, მაკროჯგუფი მრავალპროფილური საერთაშორისო კომპანიაა, რომელიც არაერთ ქვეყანაში ოპერირებს და სტრატეგიულად მნიშვნელოვან პროექტებს ახორციელებს. მაკროჯგუფი საქართველოში 3 ძირითადი მიმართულებით ოპერირებს და მრავალმილიონიანი ინვესტიციებით წლებია ქვეყნის ბაზარზე ერთ-ერთი ლიდერი კომპანიაა. მაკროჯგუფის ერთ-ერთ მთავარ მიმართულებას წარმოადგენს დეველოპმენტი, რომელიც საქართველოში მაკროდეველოპმენტის სახელითაა ცნობილი, ხოლო მწვანე ბუდაპეშტი და მწვანე ალმასი ის პროექტებია, რომელმაც მაკროდეველოპმენტის ამბიციური ხედვები მკაფიოდ წარმოაჩინა.